ეს არის მინიატურული წიგნების ფურცლების დაძველების პროცესი. თავიდან ფენით და ცხელი ჰაერის მასით ეს ვაფართოვებთ. შემდეგ ძალიან მუქ-მუქ ყავის ხსნარში ჩავაწობთ ამ ქაღალდებს. აუცილებლად უნდა გვეჭიროს ბრტყელ ტუჩათი, რადგან შემდეგ ფენს ძლიერი ცხელი ჰაერის მასა აქვს, რაც შეიძლება ხელი დაგვიზიანოს. არ დაგავიწყდეთ, რომ წიგნი, მინიატურული წიგნი უკვე შეკერილია და შემდეგ ვიწყებთ მის გაშრობას, რაც უფრო მიმართულებებს შეუცვლით ჰაერის მასას, მით უფრო დეფორმირდება გვერდები, რაც საბოლოო ჯამში სიძველის იმიტაციას შექმნის. ამას გავუკეთებთ ლამაზ ტექსტილისგან დამზადებულ ყდებს და ესაა თქვენი მინიატურული ფუნქციური წიგნი მზადა, სადაც შეგიძლიათ ჩაიწეროთ ლამაზი საინტერესო დეტალები, აჩუქოთ თქვენ საყვარელ ადამიანს, მიანიჭოთ თემა ამ წიგნებს, თქვენთვის საყვარელი ფრაზები, ციტატები და ასე შემდეგ. მე პირადად ასეთ წიგნები გამოვიყენეთ მისამაგრებად და ძალიან ლამაზი და ორიგინალურია. ვიდეოს ბოლოში იხილავთ ამ წიგნებისგან დასრულებულ ვერსიას.